გამარჯობა, ჩვენ ვართ ბენდი Lucid Lusty. ნუ, Lucid Lusty-ის ორი მეხუთედი, მაგრამ დანარჩენებიც მალე მოვლენ და ეხლა ჩვენ მივდივართ ჯანდაბა ფესტივალზე და წაგიყვანთ თქვენც ერთად, ანუ მოკლედ ვლოგს გადავიღებთ და ეს იქნება პირველი ვიდეო ასეთი ჩვენ ჩენელზე. ეს არის ჩვენი ბარგი. აგერ მარი გვყავს. და ველოდებით თეონას როდის გამოგვივლის პიპიათი, რომ წაგვიყვანოს. როგორ უხდება ეს მაიკა მარის თვალებზე? გკავთ თეონას. Where you at, bitch? თეონა აგვიანებს. რა ხდება? გიჩნდები. რა? ალო. თეონა სად ხარ? In the car, I'm going to you. Okay. I woke up in a new Bugatti. თეონა მოვიდა. ჩემო ჩიტა გურიტო, ჰა? აგე თეონაც მოვიდა. I'm recording a vlog. I know. Yeah. Guga, say hi to camera. I'm recording a vlog. Hello camera. Yay! ჯექიც. ეხლა მივდივართ რუსთაველზე, რომ მეას დავხვდეთ. მეა ისევ აგვიანებს, როგორც ყოველთვის. მეა წამოიღო მთელი გარდერობი, სამი დღისთვის მთელი გარდერობი ჩადო, ანუ. გადგინდა მაგდენი რა? Why do you fucking need it? ძალიან დამეზარა. ან ჩვენ ხალხნო, აი იქ რა ხდება, პროსტა უბრალოდ არ ვკითხოთ. აი ამან წამოიღო კომოდი იმენა. კომოდი წამოიღო. სამი დღით მივდივართ შვილო, ანუ ერთ-ერთი ჩანთა წამოვიღეთ ჩვენ, დანარჩენი ინსტრუმენტების ის იყო რა და ამას დრამის თრევა არ უწევს. შენ წარმოიდგინე ხა დრამის კიტის თრევა რომ აუ, ჩემი კაი, მინივენი უნდა ვიყიდოთ მაგისთვის. Family car. Family car. აი სკუბიდუში რო დადიან ხო იცი მე აი ეგ უნდა ვქონდეს ჩვეულებრივ. ბაკურიანი. დაგვასპონსორეთ. დაგვასპონსორეთ. წავედით ჯანდაბისკენ ეხლა. Say hi to the vlog. Bro. Stop fucking serving cunt, bitch. Okay. What? So we stopped at the supermarket და ვიყიდოთ რამე სნეკები გზისთვის, იმიტომ რომ ვიცით რომ მოგვჩივდება. ტელეფონით ვყიდულობთ. Alright. Oh my god. Oh my god. Oh my god. Shout out to ობულა, იმიტომ რომ ესენი შემოყვარა და ეხლა ყოველ შემოსვლაზე ამერբ ვჭამ. Okay. 10 ლარი? 20 ლარი მოვიგეთ. Okay, ამოვიღეთ. Hello. მოკლედ სანდრამ, ესე იგი, არასწორ ნაჩვენებს რომ მაპიო და როგორ არის მეთქი ეს სწორად ჩაგვიგდე თქო და peak explanation ხალხანო, ანუ ეს რა არის? მე მგონი რაღაცები და სერიოზულს ჩააგდებ და what the fuck is this? მეტალის ბაზა. This is მეტალის ბაზალეთი. Never say that again. This is where we were This is where we were made. მეტალის ბაზა. Cracked archive. You know what may be your right. ბაღდათისკენ შევხვიეთ. ოპა, type shit. ანუ ძროხები დაგვიდროპეს წინ და ანუ არ მიდია და ჯაზი ჩავრთეთ რომ ექნება და მოეწონოს. ავწიე, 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 ავწიე. ჯაზი მოწონთ ბრო, ჯაზი მოწონთ. ვედით. ეხა ბარგი უნდა გადავიტანოთ. ჩვენი ხუთი მეხუთედიც უკვე შესრულდა. სანდრაც აქ არის. Stop twerking. Anyways. ეხა მოვწესრიგდებით რაღაც ეგრე, დავლაგდებით, რამე გავჩილავთ. და მერე. გავალთ სასტავთან. აი ეს არის ჩვენი ოთახი. Corner-ი ესე იგი. ლილუს party corner. Corner. ლილუს party corner. ეხლა ვიცმევთ და გავდივართ. კახა დაიდროპა. ია, მოგესალმებით. სარა ნუ მოგაო. და ეს რანდომ ძაღლი. აუ რამე უნდა მოვიტანო აღარ ბიზამბო. კოტ. ფრიჯით ორი მოვიდა. ხელი დაუქნიეთ კამერას, ვლოგს ვიღებთ. გამარჯობა. პირველი ადამიანები ხართ მიჩნევთ ამ წარსულობას. როგორ? პირველი ადამიანები. ძალიან კარგი, ბარში მივდივართ ჩვენც გაგრას. გამარჯობა, გამარჯობა. გაუმარჯოს. მოიცა ველოდებით ჩვენიანებს, წავედით ეგრე. წავედით. აა, всё, აი გენგი. აი, всё, ოკეი, ოკეი. კამერას მესალმე. ეგ არის. როგორ იქცევ? Good. ეხა მოხვედით? ხო. ჩვენ პირველზე გამოვედით მანქანით. Hello, hello, hello. პიოტრ კამერას შევდივართ sound check-ზე. ბაჯები გავიკეთეთ. ვართ მდინარეზე, სიფი უნდა ვნახოთ. და აი პროსტა ბუნება ხალხნო ძალიან ლამაზია, ანუ აი ულამაზესი. გუგა დაგვიქნიე ხელი. პირველად გამოჩნდა ნორმალურად სულ მანქანიდან ყურებს უღებდი გუგას. ხალხნო ჩრდილები. We are not playing ჩრდილები. აუ ჩრდილები არ დაუკრათ სვეტში ხო? აი მეზიზღება ეგ სიმღერა. ნომერ პირველი ჩრდილების ჰეითერები ვართ, გეგონება ჩვენივე სიმღერა არის. We are in the village. Sandra teaches me a ფანტური. არა, ეს არის ავადმყოფი ერია რა. რა ბუნება. რა ბუნება მოგვცა ღმერთმა. გეფიცები? რამდენჯერმე რა მოგვცა შაბა. ლარი და 25. ოკეი. ანუ, როდესაც ებრაელად იბადები, ებრაელად კვდებიო თუ როგორც ამბობენ. უნდა დავაფიქსირო ბუნება, როგორი სილამაზით გამოირჩევა აქაურობა და ეს ნაგებობა ზოგადად ეკლესია არის, მგონი ძალიან ლამაზია ესეც. ჩვენი ჩრდილები, ეს ხო ლუსი ლასტის რეფერენსი იყო ხალხნა და მზის ჩასვლა ჩანს ძალიან ლამაზად კიდე. ის იდეაში, იმიტომ რომ მე მითხრა რომ მარჯვნივ ჩავხვიო და ვაიმე ეს აცხენი მეგონა. ნატურალი sponsor me. ლარნახევრად იყიდა წვენი და გოგოს უხარია ცხოვრება. Okay, bro, 25 თეთრი მოუმატე. Side quest-ი. Side quest-ი შევასრულეთ. რეპს აფიქსირებ ლუბო ვიდეოში. ჰა? რეპს აფიქსირებ ვიდეოში. მიესალმეთ კამერას. გამარჯობა. გამარჯობა. აუ, რა ლამაზია წყალი. ოპა! აბულა. იქეთ არის ძალიან ლამაზი. ჩვენ მართლა ვლოგს ვიღებთ? კი, სამ წუთს. მდინარეზე ვართ გოგოები, იქეთ სიფები არიან. Who says I cannot do ballet? Hey yo, no feet pics, no feet pics. Hey, no feet pics, no feet pics. Why are you clinging onto your good life with? მეორე ფეხიც, მეორე ფეხიც. Yo, okay. მარიმ ქვები აიღო. მარიამი ქვები და ძაღლი. ოკეი. აპეტინები მგონი ვოლკაობენ. ვერა ვივიდა ვერა. ვერა. უ, დედა. გრძლის გადავასწარი ტრასიდან. თორე ეს უ! აუ გატრუპულები ვიყავით რა. გამარჯობათ. მიესალმეთ გამარჯობა, აუ, სახლში მინდა, ხო არ ჩავიდე. ეს ხელი დავქნიათ. ბაღდადში მილიონერები ვგულაობთ მარტო რა. აუ, აუ, რა დაიდროპა, რა დაიდროპა. ში იქნება ოღონდ. გამარჯობა. არა მოვჭრეთ. მე ვარ დათა. ესეც დათა არის, მაგრამ ანუ მე ვარ რა. დათას ქონდა ზოგადად მძიმე ბავშვობა რა, სადღაც 80 წლიანი. ნუ თუ ეს ფოლოფილების ვაიმე, გამარჯობათ. დროა. მიესალმებ ლუკი, ლუსი ლასთის. გამარჯობა. აბა როგორ გიკითხოთ, როგორ ბრძანდებით, როგორ იმგზავრეთ? მგზავრობით ცუდად, ეხლა კარგად. როგორი მოლოდინები გაქვთ ამ ფესტივალის მიერ? კლასიკული. სლეიერის ნასკები დავაფიქსიროთ. შენ რა ნასკები გაცვიო? მე ბებოს ნასკები. ოპა, ქულ ბანძი ხარ. მე და მეგობრებო. მე და აბულო ვიმყოფებით ბაღდადში რა. მოდი. ეს არის ჩემო. დავაი, მიდი. ძალა ერთობაშია. ეს კაცი მიყვარს ძალიან მე. გაის ბოდიშით, მაგრამ შემდეგ მე კამერებზე აი ეს გოგო იდევს. არ შევდივართ. მისესალმებით. ვლოგს ვიღებ ლუსი ლასთისთვის და ეს არის ტასი, ჩვენი ლამაზი გოგო. და ჩამოვიდა და Clash Royale ჩართო იმ წამს და ვიგებ, ვიგებ, ვიგებ. დაგვას ფესტივალის მაიკა და აი აქ სულ ბოლოს რაღაცა ბენდი წერია, აი არ ვიცი ეს რა ბენდია, არ ვიცი ეს რა ბენდია საერთოდ. მაგრამ ხო რა, ყველა მიყიდეთ ეს მაიკა, ვინც ჯანდაბაზე იქნებით, მომავალ წელს მაინც თუ წელს არა. ჩვენ გვიყვარს მარიამი. და წავიდა ვუ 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 ვუ. ბრავო, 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 ბრავო. I mean დასრულდა. ეხლა მივდივართ სახლისკენ, სახლში. ჩვენც დავსრულდით. ჩვენც დავსრულდით რეალურად და ეხლა მივდივართ სახლისკენ, სანდრა გაჩუმდი და სახლიდან ჩაგერთვებით. როგორ ჩავ? მოკლედ, ახლახანს გავიღვიძეთ, მეორე დღე არის, ჩვენები აი იმაზე არიან გასულები, ბიჭებიც ჩამოვიდნენ, ჩვენიანები და ეხლა მივდივართ მდინარეზე, საცურაოდ ამჯერად. რა მინდა მდინარეზე? მიესალმე გამარჯობა. რა მინდა მდინარეზე? წამო. რა მინდა მდინარეზე ხა? მიესალმე კამერას. არა. გეხვეწები. გეხვეწები. აბა, რა შვებით მეგობრებო? It's fucking 9 in the It's 9 in the morning. რა შვებით, როგორ გგზნობ თავს? მზად ხარ მდინარისთვის? I ain't going there. ჩვენი ლაშიკოს მანქანა. ან ამის ნომერს. მე ფეხები მტიო. ნამასტე. ნამასტე. I bought the chocolate milk. Exactly. აღმოჩავდეთ მარტო ჩვეულება თუ გინდა მე წამოვიდე. ან რომ შეხავე და ვერ შეხავ. არა, ნაბელავი მე მჭირდება. What the fuck? ბაღდადში როდი გადმოცადი? აუ, რავი, ბრო, საერთოდ ესე წამოვიდე. ხო, მაგრამ ერთ დროს გააკეთე. Thank you. მე რა შენ ეს ანუ ნადიმი პიურე. Nescafe. Люди. და ესე ვახშმობთ თუ რავი. მგონი ამის მერე აღარ შევჭამთ დღეს. No. Da, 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 da. ხო. ასე. ვიმზადეთ და მივდივართ soundcheck-ზე. პირველები უკავთ და we are so excited. ძალიან კარგად დავკარით და ესენი დაადასტურებენ. კი, აი ბოლოს სიმღერა იყო ხო და ეხლა და არც მაჩვენა. ესენი, აი ეხლა ველოდებით ჩემ ბენდის წევრებს, რომლებიც სახლში წავიდნენ, რომ ინსტრუმენტები დატოვონ და წასველი მომიტანონ, იმიტომ რომ ვიყინები. ანუ ნახეთ რა ლამაზი რაღაცა მაცვია. მომლოდნელად კარგი იყო, რომ ვთქვა. ამინ. ანუ აი მოსალოდნელი იყო რომ კარგი იქნებოდა, მაგრამ მოულოდნელად კარგი იყო. აი ამის ნანა. ამინ. ეს არის ჩვენი საყვარელი გოგონა, უმაგრესი დრამერი, პაპანუსი. ეს არის თემო, ჩვენი სიდის დრამერი, დრამერების შეკრება აქ. ანუ ნახე, ეს არის ჩვენი საყვარელი გოგო და ეს არის სიდის დრამერი. მადლობა. ჩვენმა დრამერმა მეა, უბრალოდ ჩვენ დრამერ მეას გავაცანით. დრამერი გოგო ვიპოვე. გავაცანით ჩვენი საყვარელი. და ანუ მოკლედ ეხლა ესეთი რაღაცა ხდება. Give him a warm welcome. He's coming for your lives. Oh, Oh, sad. აბა რა სიტყვით დღევანდელ ჯანდაბა ფესტივალზე? ჯანდაბა ფესტზე? ჯანდაბა ფესტი არის ფესტივალი ბაღდატში. ეს ნამდვილად ესე. აჰა. ხო, ეგ არის რა. და ხო, ყველა მოусმინეთ ოსინის. Say hi. მიესალმე კამერას. სალამი, სალამი. ავიდე სიდის სცენაზე. აგერ ვხედავთ ჩვენ საყვარელ აბულას. და აგერ არიან დანარჩენი წევრები, აგერ სანდრა, დარკო, do not do that again. სანდრას პირველებს გაგვაღვიძა, როგორც ყოველთვის. Look at these bitches. მერე დღე მესამე. ამჯერად მთელი ლუსი ლასი ჩავდივართ. მიესალმეთ. My stick. No. სამი ლარი ღირს მთელი ლიბრე, ხო არ გადავ? Oh, that's cheap. We should That's like cheap, yeah, we should buy it. 1 2 1 2 3 4. ნა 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 Guys, is Maya in the room with us? Papito, papito. მე არ წაიყვანა მდინარე. სანდრა ფეხებს აჭყაპუნებს. ლაბუბუ. წინაზე ლაბუბუ რო ვახსენეთ, ცუდად დამთავრდა, ამიტომ აღარ ვკალავეთ და რამე და ეხლა მე ასრულებს, რომ ცუგა გადმოიყვანოს, რომელიც მთელი გზა მოგვყვება და ძალიან საყვარელი ძაღლია. ეხლა აქედან მსურს, რომ გადავიყვანოთ, მაგრამ ეშინია, იმიტომ რომ იქ არის პატარა ჩასასვლელი წყალში. წამოვედით ეხლა სახლისკენ და ეხლა მივდივართ სახლში. That's it. მივდივართ სახლში და მარის ზაგარი უნდა დავაფიქსიროთ. ანუ ბრიჯები ეცვა. უკვე რო კანი მძვრება. დავიძარით დღე მესამე ჯანდაბაზე, კი არა და ჯანდაბის მესამე დღეზე. და ანუ ეხლა იმენა party lit. Party going lit, guys. Party going lit and hoes mad, bro რა. ხო ხდები? მესამე დღეს უკვე ჩვენ ძალიან ენერგია გამოგვეცალა, რასაც ქვია მესამე დღე დასრულდა და ჯერ ბევრი რაღაცები ვერც გადავიღე. დავიღალეთ. ძალიან დავიღალეთ დღეს მდინარეზე უბრალოდ იმდენი ვიჭყუმპალავეთ, რომ აი ეხლა ძლივს მივათრევთ თავებს სახლში. ოკეი, კაი, ესე თუ პირდაპირ ესე ო, ფეხებში არ შემოვალ და გაბიჯოთ არ მინდა. ღამის საკვები. საკვები. ჯუზუ ძაღლების კი. დამას რას გაღვიძებ? გემხაშესა ცუდაოშა. გოკოჩებმა პატარა ცხვირპირი, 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 ცხვირპირი. ვლაგდით და თბილისისკენ უკან. ეს ჩვენი საყვარელი ფისო. ისევ აქ არის ჩვენთან წინ არის. რას მიღებ? ვლაგდებით. აჰაჰა, ვერ გააკეთე. ლოლ. ამ ფონზე დაგემშვიდობებით, რადგან ეხლა მივდივართ თბილისში და რავი, ბარემ აქ დავამთავრებ ვლოგს. This is me after 12-hour shift. იმენა, აქ გავჩერდით და ისევ ამათ შევხვდით, ანუ ვერ მოვიცვალეთ, ანუ you never gonna get rid of me, bro. მარი სადაა? Oh my god, მარი! სახლში ვარ და ამ ვლოგს ვაედიტებ და დამავიწყდა, რომ ანუ არ დამშვიდობებულ ვართ ხალხს, ხო და ამით დასრულდა ჩვენი ვლოგი. ძალიან კარგი იყო ეს 3 დღე, რაც მათ გავატარეთ..